Ahval Rustav Kalakoba 2015 საზეიმოდ გაიხსნება 10 საათიდან რუსთავის მერიის წინ სხვადასხვა კულტურული და სპორტული ღონისძიებები გამართება. მოიწყობა მხატვრებისა და ბავშვების ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა. ასევე გამოიფინება სპორტული ავტომობილები. გამართება შეჯიბრები ჭიდაობაში, ნარჩში, ჭადრაკში, კალათბურთსა და ფრენბურთში. სხვადასხვა აქტივობების შემდეგ ღონისძიება 6-ის ნახევარზე გალა კონცერტით გაგრძელდება. მაყურებლის წინაშე მუსიკალური ანსამბლები და მომღერლები წარსდგებიან. ღონისძიების ფარგლებში ტრადიციულად საპატიო რუსთაველებსაც დაასახელებენ. საზეიმო კონცერტს 8 საათზე ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაიტი გააგრძელებს. რუსთავ ქალაქობა 2015 გრანდიოზული ფეერვერკით დასრულდება. ალა ბასაკის მაყურებელს იქნებას განკუთვნილი, ასე რომ მთელ ქალაქს, არა მარტო ბავშვებს, არამედ მოზარდებსაც და ხალხისულად დასაც ვიწევთ რუსთავის ცენტრალურ მოედანზე, ერთად ვიზემოთ რუსთავ ქალაქობას.